მოგესალმები მომავალო კონტენტ კრეატორო. შენთვის უკვე ნათელია, რომ ამ სივრცეში ჩვენ ვსაუბრობთ საკმაოდ მნიშვნელოვან თემებზე, როგორებიცაა სოციალური მედია მარკეტინგი, კონტენტ სტრატეგიის შედგენა, გაყიდვები და ასე შემდეგ. დღეს მოდი განვაგრძოთ ამ თემების უფრო საფუძვლიანი განხილვა და ნათლად წარმოვაჩინოთ უშუალოდ შენი როლი და პასუხისმგებლობა ამ სფეროში წარმატების მისაღწევად. როდესაც შენ ხდები პასუხისმგებელი ბიზნესის სოციალური მედიის წარმატებაზე, იქნება ეს დამკვეთისგან თუ უშუალოდ საკუთარი საქმიანობისთვის, ნებისმიერ შემთხვევაში საჭიროა რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხის დავაგება, რათა წარმატებას მიაღწიო. იმის მიუხედავად, თუ როგორ უდგები პროექტებს, მოდი ყველაფერი მეტად გავამარტივოთ და დავხვეწოთ. აქ მოცემულია რამდენიმე საკითხი, რომელშიც სწრაფად გარკვევა დაგეხმარება მალე დაიწყო მოძრაობა შენი სოციალური მედიის მიზნებისკენ. როლისა და პასუხისმგებლობის განსაზღვრა. თუ ახალბედა ხარ ამ საქმიანობაში, დააკვირდი რამდენად კაფეოდ არის განსაზღვრული შენი როლი და პასუხისმგებლობები. ზუსტად იცი რა სელიან შენგან? წარმატების საზომები რეალისტური გეჩვენებაა? ხშირად ხვდებით ისეთ სიტუაციაში, სადაც სამუშაო აღწერა ბუნდოვანია და ყოველთვის რთულია სიცხადის შეტანა, თუ რისი გაკეთება გევალება. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია დააზუსტო, რა სელიან შენგან და დააფიქსირო, რას ნიშნავს წარმატებული შედეგები შენი დამსაქმებლისთვის. დააზუსტე, თუ რა არის არსებული კომპანიისთვის ან ორგანიზაციისთვის ეფექტიანობის მაჩვენებელი. ასევე უნდა იზრუნო იმაზე, რომ მაქსიმალურად აკონტროლო ის ფაქტორები, რომლებიც გავლენას ახდენს შენი ეფექტურობის მაჩვენებელზე. ყველაზე არასასურველი მდგომარეობაა, როცა პასუხისმგებლობას გაკისრებენ ისეთ შედეგებზე, რომელთა გავლენის ბერკეტები შენს კონტროლს მიღმაა, ან სხვა გუნდის საქმიანობაზეა დამოკიდებული. მაგალითად, წარმოიდგინე, რომ შენ დაგავალეს საზოგადოებრივი განწყობის გაუმჯობესება, თუმცა ამავდროულად სხვა გუნდი მართავს ისეთ სარეკლამო კამპანიებს, რომელიც ნეგატიური შეფასებების ზრდას იწვევს შენს არხზე. სარეკლამო კამპანიებზე პასუხისმგებელ გუნდს ამ ნეგატიურ შეფასებებზე პასუხისგაცემა არ უწევს, თუმცა ეს პასუხისმგებლობა შენ გეკისრება. ამ სიტუაციიდან თავდასაცავად დარწმუნდი, რომ შენი დამსაქმებელი სრულ თანხვედრაშია შენი როლის, პასუხისმგებლობებისა და წარმატების საზომების საკითხში და მზად არის ხარი დაგიჭიროს რომელიმე მსგავსი გაურკვევლობის დროს. ასევე გაარკვიე, ვინ არიან ის ადამიანები ან გუნდები, ვისაც შენი მსგავსი მიზნები აქვთ, ან ვისი წარმატებაც პირდაპირ დაკავშირებულია შენ შედეგებთან. მაქსიმალურად სწრაფად ეცადე მათთან თანამშრომლური ურთიერთობა ააშენო. ეს დაგეხმარება ყველანი საერთო მიზნებისკენ მოძრაობდეთ და თავიდან აიცილოთ შინაგანი დაძაბულობა. რესურსები და მხარდაჭერა. შენს ახალ ან მიმდინარე როლში სწორად განსაზღვრე, გაქვს თუ არა წარმატებისთვის საჭირო სწორი რესურსები, ადამიანები, ინსტრუმენტები და სხვა მხარდაჭერა. რამდენად მეტი იქნება შენი ზედამხედველობის როლი და რამდენ შეასრულებ უშუალოდ თავად. მოთხოვნები და მოლოდინები განსხვავდება თითოეული დამსაქმებლისთვის. ერთისთვის შესანიშნავი შეიძლება მეორისთვის მხოლოდ კარგი იყოს. ზოგს შესრულების სისწრაფე ურჩევნია ხარისხზე მეტად, სხვები კი დეტალურად აკვირდებიან ყველაფერს და მრავალი თანამშრომლობის ჩართულობას ითხოვენ. თუ შენგან ითხოვენ უფრო მეტს ან უკეთეს შედეგს, აუცილებელია ზუსტად გესმოდეს, რას ნიშნავს ეს მეტი და უკეთესი ამ კონკრეტული დამკვეთის თვალში. ეს მოლოდინები და საჭიროებები განსაზღვრავს, რა რესურსები და მხარდაჭერა დაგჭირდება, რა ინსტრუმენტები და რესურსებია ამჟამად ხელმისაწვდომი, სამუშაოს რა ნაწილს გაართმევ თავს და სად დაგჭირდება მხარდაჭერა, დაგჭირდება თუ არა ტრენინგების გავლა, დაგეხმარებიან თუ არა სხვა გამოცდილი ექსპერტები კონტენტის შექმნაში ან პლატფორმების მართვაში. არსებობს საკმაოდ ბევრი უფასო ან დაბალბიუჯეტიანი ინსტრუმენტი და სერვის პროვაიდერი, რომლებიც საშუალებას აძლევს ინდივიდს ან მცირე გუნდს, შეზღუდული ბიუჯეტის პირობებშიც კი საკმაოდ ბევრი გააკეთოს, უფასო მართვისა და ანალიტიკის ხელსაწყოებიდან დაწყებული, ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული ინსტრუმენტებით დამთავრებული, რომლებიც ერთი ბლოგიდან რამდენიმე სოციალურ პოსტს ქმნიან. ბიზნესებს დღეს შეუძლიათ გააფართოვონ თავიანთი სოციალური მედიის აქტივობები და უზრუნველყონ ის თანმიმდევრობა და სიხშირე, რასაც სოციალური მედია მოითხოვს არსებული რესურსების გადატვირთვის გარეშე. სოციალურ მედიაში ერთ-ერთი ყველაზე ხშირად უგულველყოფილი საკითხია ცვლილება. ბიზნესებისთვის სოციალური მედიის სტრატეგიის მასშტაბირება ცვლილებებს ნიშნავს. სწორედ ამიტომ კრიტიკულად აუცილებელია გყავდეს ადამიანი, რომელიც დაგაკვალიანებს დაგეხმარება შენი როლის განსაზღვრაში და საჭირო ინსტრუმენტებისა თუ რესურსების მოპოვებაში, რათა სოციალური მედიის წარმატებისთვის აუცილებელი ცვლილებები, რაც შეიძლება მცირე წინააღმდეგობით განხორციელდეს. ცვლილებების დანერგვა ნიშნავს, რომ გუნდთან და აუდიტორიასთან საჭიროა გარკვეული წესებისა და სამუშაო მოდელის აგება, სანამ საკუთარ საქმიანობას წამოიწყებს სოციალურ მედიაში, განსაზღვრე კომპანიის კულტურა და უკვე მათთვის მყარად ჩამოყალიბებული ხედვები, სანამ დაიწყებ ცვლილებების განხორციელებას. განსაზღვრე, რა საწყის წერტილში იმყოფები,
იწყებ ნულიდან თუ უკვე არსებული არხებიდან და აქტივობების მართვას იღებ ხელში. პასუხის მიხედვით განსხვავებული შეხედულებები და მოთხოვნები გექნება. თუ ნულიდან იწყებ, სამუშაოს მოცულობა ბევრად მეტია, რადგან არ გაქვს მონაცემები, რომლის საფუძველზეც შეგიძლია ისწავლო, რა მუშაობდა წარსულში და რა არა. ზოგჯერ შეიძლება შენს სასარგებლოდ გამოიყენო, მაგრამ ყოველთვის ამას არ უნდა ეყრდნობოდე. უკვე არსებული სოციალური მედიის აქტივობების მართვა კი ნიშნავს, რომ ხელთ გაქვთ მონაცემები, თუმცა შესაძლოა ახლიდან დაგჭირდეს ისეთი მიზნების შესრულება, რომელიც წინა შედეგებს აღემატება. აუცილებელია შეაფასო წინა წარმატება და ის ფაქტორები, რომლებიც ამ წარმატებას განაპირობებდა, რათა სწორად გაზომო შენი მომავალი საქმიანობა. სოციალური მედიის გვერდების ანალიტიკის გარდა საჭიროა გაარკვიო, როგორი ფორმით ხდება მონაცემებისა და ანგარიშების მოპოვება, ან მიწოდება კონკრეტულ ბიზნეს საქმიანობაში ან ორგანიზაციაში, როგორ ხდებოდა წარსულში მიზნების განსაზღვრა, შედეგების მონიტორინგი და შეფასება, რამდენად ხშირად ხდებოდა შედეგების ანალიტიკა და ანგარიშგება, ასევე განსაზღვრე, რამდენად ხშირად ხდებოდა წარსულში დამსაქმებლის მიზნებისა და მოლოდინების დაკმაყოფილება, ხოლო თუ არ ხდებოდა, რა იყო ამის მიზეზი. შენ გარკვევით უნდა დაადგინო შესრულების მაჩვენებლები, მიკვლევის პროცედურები, ანგარიშგების პროცედურები და შესაძლო მხარდაჭერი ინსტრუმენტები ამ საქმეში. ჩართე სხვა გუნდის წევრებიც ამ საკითხში, რადგან კოოპერატიულად განისაზღვროს რა იქნება მონიტორინგის და ანგარიშგების საგანი. KPI-ები და მომავალი შედეგების პროგნოზები, როდესაც განსაზღვრავ, სად იდგა ბიზნეს საქმიანობა წარსულში, მალე მოგიწევს განსაზღვრა, სად აპირებ წასვლას და ამაზე პასუხისმგებლობის აღება. მომავალი საქმიანობების დაგეგმა, ხდება ამ აქტივობების სამ კატეგორიად დაყოფა: Community, Content and Conversion. ამ შემთხვევაში მოდი მათ ვუწოდოთ სოციალური მედიის სამი მთავარი ესი. მოდი თითოეული უფრო ახლოდან განვიხილოთ. Community, ანუ იგივე ფანები, მიმდევრები, გამომწერები, ხშირად გთხოვენ პროგნოზის გაკეთებას, რამდენი მიმდევარი ან ფანი უნდა გყავდეს კონკრეტულ დროში. აქ ორი ვარიანტი გაქვს: ფასიან კამპანიებზე ან ორგანულ ზდაზე მუშაობა. კონტენტი. სოციალური ქცევა განსხვავდება პლატფორმებზე, რაც ერთ პლატფორმაზე მუშაობს, შესაძლოა მეორეზე არ გაამართლოს. ასევე კონტენტის შესრულება შეიძლება შეიცვალოს. მოწონებების მიღება ჩართულობის ყველაზე ადვილი ფორმაა, ხოლო თუ შეეცდებ კომენტარებისა და გაზიარებების მიღებას, ისინი მეტ ჩართულობასა და ძალისხმევას მოითხოვენ. მაგრამ თუ ამას შეძლებ, ნიშნავს, რომ კონტენტი აუდიტორიას აკავშირებს და მასთან კომუნიკაციას ქმნი. შენ გაქვს გარკვეული თავისუფლება სხვადასხვა თემებში და გადმოცემის ფორმატებში, რათა ნახო რა მუშაობს და რა არა. სოციალური მედია მუდმივ ტესტირებასა და საზომს მოითხოვს, რათა სტრატეგია დროთა განმავლობაში დაიხვეწოს. Conversions. სხვა კონვერსიის დონისთვის აუცილებელია განსხვავებული სტრატეგიების შემუშავება, ანუ თუ მიზნად გაქვს conversion rate 25%-მდე მიიყვანო, შენ ვერ გამოიყენებ იგივე სტრატეგიას, რასაც იყენებდი მაშინ, როცა მიაღწია 10%-ს. ასევე გაითვალისწინე, რომ სხვა პლატფორმებზე შედეგის განსაზღვრა განსხვავებულად ხდება, ამიტომ დამსაქმებელთან მუშაობისას აუცილებელია რეალისტური და ვალიდური KPI-ებისა და პროგნოზირების მიწოდება. არ ეცადო იძულებით მოერგო სისტემას. აქ ჩვენ ვსაუბრობთ არა მარტო ტექნიკურ უნარებზე, არამედ კულტურაზე, მუშაობის წესებზე, ცვლილებებზე და ფსიქოლოგიაზე. ეს აუცილებელია, რადგან ბიზნესი სოციალური მედიის წარმატებაზე დიდ გავლენას ახდენს. ხშირად ძალიან რთულია დამწყებებისთვის შიდა ორგანიზაციის კულტურული ლანდშაფტის და საკუთარი სამუშაოს წესებში ნავიგაცია. ამიტომაც სოციალური მედიის პროფესიულ სწავლასთან ერთად აუცილებელია მოთმინებით გაეცნო ბიზნეს სივრცესა და ორგანიზაციულ გამოწვევებს, რომლებსაც დიდი ალბათობით შეხვდები. დაიმახსოვრე, ნებისმიერ ცვლილებაზე ირგვლივ გეყოლებიან ადამიანები, რომლებიც პირველივე ეტაპზე ემხრობიან ცვლილებებს, ნეიტრალურებს, რომლებიც არც წინააღმდეგი არიან ცვლილებების, მაგრამ არც დიდ ინიციატივას იჩენენ საქმეში და ესეთებიც, რომლებიც ვერ იტანენ ცვლილებებს და გეწინააღმდეგებიან. თითოეულ ჯგუფთან მიდგომისთვის შენ გჭირდება განსხვავებული ცოდნა და მობილიზება. ამიტომ სანამ აქტიურად ჩაეფლობი სოციალური მედია მარკეტინგისა თუ სხვა ციფრული პროექტების საქმეში, საჭიროა გუნდში სურვილის გაღვიძება, რომ ადამიანები აყვნენ შენს ხედვებს, ცვლილებებს და სტრატეგიებს. დღეისთვის სულ ეს იყო. არ დაგავიწყდეს არხის გამოწერა, ვიდეოს მოწონება და მომავალი სიახლეებისთვის დალოდება.